Mimdinare țilis cu toașii Sakartvelos și gazul țilis analogii urberi o tânșe dar ebit sazamtroz importi ora 9% gaizărta da oriatas cu tasot mutzdati tona ședzenili sazamtroz gire bulebam. Ora sor mutzdat ormedim telis hratasi dolari și adgina. Mimdinare țilis elaze didi raude no bit sazamtro turketidan ata samasot zerti tona ta iranidan. Ata soras or mutzda ecusi tona șemovidam. Sakartvelom ianuar mais și somhecisul, ertim telișudia tasi dolari zgire bulebi sazamtro gaitana exporte. Sazamtroz importi gazul țels mnișnolovna cem țirda da sxoda sxo kveqanaši 10000 tona sazamtroz shesadzenat kveqnidan 873000 dolari gavida mašin rodesats 2019 cels sakartvelom 1.3 milioni dolari sazamtroz sheizqida. Sakartvelo sazamtroz import sul 4 kveqnidan akhortsielebs Turketi, Irani, Azerbaijani da Niderlandebi. Soblis meurneobis mecnierebata akademiis eksperti sakmian dilastan saubrisas aghnishnavs rom sazamtroz kulturis ganvitarebashi ert-erti udidesi problema sezonuroba aradgan kartulis importirebuli chanatsvlebas da shedegat kartul sazamtroze pasis vardnas soret es itsvs sabolo jamshi kartveli fermerebi zaraldebian sezonurat is iranuli da turkuli magal pas inarchunebda da shemdeg kartuli sazamtroz tsriobs ro pasi maksimalurat chamokachos da amit gandevnos ასე თქვა თავისი კონკურენტი. Ეს რეალურად ესე ხდება. Უბრალოდ თვითონ წარმოებლები საზამთროც ითხოვენ მეტ დაცულობას, მეტ ნათლად გამოჩნდეს ასე თქვა ფასწარმოქმნა. Ფასი იყოს სახელმწიფოს მხრიდან გარკვეულწილად არის ხო ქვეყნები სადაც საფასო პოლიტიკაა და სახელმწიფო შეუძლია წინასწარი ფასებიც გამოაცხადოს. Ან ძალიან ბევრი ითხოვს რომ იყოს დაგეგმილი და ისინი არ იყვნენ აი ამ ქაოტურ ბაზარში. Გოჩა ცოფურაშვილის თქმითვე იმისათვის რომ ფერმერმა მაქსიმალური მოგება მიიღოს ქვეყანას მაღალმოსავლიანი საზამთროს მწარმოებლები უნდა ჰყავდეს რაც ამჟამად თითქმის არ ყავს. Ჯანსაღ კონკურენციასაც სწორედ ეს შექმნის და მისივე თქმით ამის მისაღწევად კონკრეტული რეცეპტიც არსებობს. Ორი ფაქტორია აქ მნიშვნელოვანი, ერთი ეკონომიკური და ასე ვთქვათ ზოგადად მაკროეკონომიკური გარემო გადასახადები და ასე შემდეგ და ვთქვათ სისტემური სტრუქტურული თუ თვითონ წარმოების ოპტიმიზაცია და მეორე მხრივ არის უმნიშვნელოვანესი ტექნოლოგიები. Ჩვენ უნდა გადავიდეთ ახალ ტექნოლოგიებზე, ჩვენ უნდა დავნერგოთ ინოვაციური ტექნოლოგიები. Meti creativulba unda iqos sakmeshi, imito ro chven ertis khri Evrokavshiris bazari, meores khri ukve Rusetis bazari, romelis garkveuli shezgudvebit aris tsnobili qo, sva gamosavali chven aro qo. Sakonsultatsio kompaniya Barakas dambuznebeli aghnishnavs rom sazamtros kulturis moqvanas da mis ganvitarebas Sakartvelosi jer kidev didi zalitskhmava shjirdeba. Kompaniashi aghnishnaven rom sva uomro problemastan ertad fermeristvis qvelaze didi problema utskhovetis bazridan shemotaneli sazamtro zarmoadgens. Მოთხოვნა ამ ეტაპზე ცხელ პერიოდში გაცილებით გაზრდილია, ადგილწარმოება ვერ აკმაყოფილებს სრულად ჩვენს ბაზარს და შესაბამისად ჩნდება გარკვეული დერეფანი, სადაც შეუძლია თქვა თურქეთსაც და ირანსაც შემოვიდეს და რადგან მათ დაბალი ფასი შემოსვლა მოახდინეს, ეს იყო 35 თეთრი. Ჩვენი ადგილობრივი ფასის დავარდნა მოხდა. Ამიტომ ჩვენი ადგილობრივი ფერმერები ამ კუთხით გარკვეულ რისკებს აწყდებიან, ან რადგან თავისუფალი გვაქვს ჩვენ იმპორტი, შესაბამისად ფერმერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი საკითხი. ერთი, გაითვალისწინოს თქვათ მეზობელი ქვეყნებიდან იმპორტირებული საქონლის ფასი და ხარისხი და კონკურენციის მიზნით გაზარდოს თავისი მოსავლიანობა და გაზარდოს ამავე დროს ხარისხი, რითაც თქვათ ფასის დავარდნა აღარ მოხდება, თუ ჩვენ გვექნება ადგილობრივი ფერმერების მიერ წარმოებული უფრო მაღალი რაოდენობის პროდუქცია და მაღალი ხარისხი, თავისთავად ეს განაპირობებს უფრო მაღალ ფასს. Შესაბამისად ფერმერებიც დაინტერესებული იქნებიან წარმოებაში. Აქვე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე კვირის წინ კახეთში საზამთროს იმპორტის აკრძალვის მოთხოვნით აქციები გაიმართა. საზამთროს ბაღების მფლობელი ფერმერები აცხადებდნენ, რომ იმპორტირებული საზამთროს ღირებულება უფრო დაბალი იყო ვიდრე ადგილობრივის. Შემდგომ კი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილმა ადგილობრივი სოფლის მეურნეობის პროდუქციის ეფექტური რეალიზაციის პროცესში კოოპერატივების შექმნის მნიშვნელობაზე ისაუბრა, თუმცა განაცხადა, რომ საქართველოში კოოპერატივის შექმნა პრობლემას წარმოადგენს. Yes.